Nu, ეს დაიწყო, რა თქმა უნდა, არა იმ დღეს, არამედ მას შემდეგ, რაც გამოქვეყნდა საბჭოთა პრესაში, კომუნისტი ალბათ, მაშინ ხო იყო, პროექტი, კონსტიტუციის, ახალი კონსტიტუციის პროექტი, საქართველოს ССР, როგორც ერქვა მაშინ, და აღმოჩნდა, რომ ამ კონსტიტუციიდან გამქრალი იყო მუხლი ქართული ენის სახელმწიფოებრივი სტატუსის შესახებ. Ai am momentidan, უკვე დაიწყო amaze საუბარი, დაიწყო სხვადასხვა დაწესებულებებში ხალხი იკრიბებოდა, სტუდენტები, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტში, მე თვითონ უნივერსიტეტის სტუდენტი ვიყავი და აქნა გამდნერ იქაური ამბები უფრო ვიცი, მაგრამ ვიცი რომ სხვაგანაც ხდებოდა ანალოგიური ამბები, იკრიბებოდნენ როგორც იქ მომსახურე ლექტორები, ასევე სტუდენტები და ფაქტურად ამ საკითხში ხმე აღარ მახსოვს, შეიძლება ვიღაც იყო რომელიც ეს არ ფიქრობდა, მაგრამ ეს არ ჩანდა, ძალიან ერთიანი იყო ამაში ქართული საზოგადოება. Gatoeba, ყველა აცხადებდა, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამის დაშვება, რომ ქართული ენის სახელმწიფოებრივი სტატუსი დაიკარგოს და ამოღებული იქნას კონსტიტუციიდან. Პეტიციაც შევადგინეთ სტუდენტებმა სხვა ფაკულტეტებზე, მე ისტორიის ფაკულტეტზე ვიყავი, სხვა ფაკულტეტებზე შედგავ, თანამშრომლობდით ერთად, სხვათა შორის აქტიურად დაგვდევდა KGB, ანუ სუკი ქართულად როგორც უწოდებდნენ, რომ არ დაეშვათ ეს ამბავი. Da, თვითონ იცით რამ შეუწყო ამას ხელი. Ხელი შეუწყო იმას, რომ თვითონ სახელმწიფო უშრობის კომიტეტი და ხელისუფლება იყო საოცრად შეშინებული. Რომ აი ასეთი ერთსულოვნება იყო ქართულ საზოგადოებაში და ასეთი საპროტესტო განწყობა იყო. Საოცრად შეშინებული იყო, აი KGB აქტიურობდა, ჩემთან სახლში ჩხრეკაზეც კი მოვიდნენ, საერთოდ აქტიურობდა ყველას მიმართ, ვინც ჩაბმული იყო ამ პროცესში. Da, აი ამ აქტიურობამ მე სკოლებს აფრთხილებდნენ, რომ ბავშვები არ გამოუშვათ. Ცნობილი იყო დღე, როც შედგებოდა უზენაესი საბჭოს ხთომა და ამ უზენაესი საბჭოს ხთომაზე, ამა და ამ საათზე, ამა და ამ დღეს, ნუ 14 რო იყო და ხა საათი სამწუხაროდ აღარ მახსოვს რომელ საათზე იყო, ეს ცნობილი იყო ეს საათიც დღეც და ეს ხმა უკვე გავარდა საზოგადოებაში, რომ აი ამ დღეს ხდება ამ საკითხის განხილვა და ამიტომ ყველანი ვიკრიბებით იქ. Აი ეს გავცელდა, გავცელებაში ის რომ ხელისუფლება ცდილობდა რომ ეს ჩაეხშო, ამან უკუშედეგი გამოიღო, იმიტომ რომ აი ისეთი ისტერიკაში იყვნენ ჩავარდნილი, რომ იმ ხალხმაც გაიგო რომ აი ესა და რაღაცა ხდებოდა, ვისაც აფრთხილებდნენ რომ გარეთ არ გამოხვიდეთ, ცხვირი არ გამოყოთ, იმიტომ რომ მიხვდნენ რომ რაღაც ხდებოდა, ხო, რახან ამას აფრთხილებდნენ და ამან გამოიწვია უკუშედეგი და მართლაც ეს ერთ-ერთი ის იშვიათი დღეთაგანი იყო, რომელშიც აი ბოლო ხანებშიც ასეთი დღეები იყო წინა წელს საქართველოში, სადაც მართლა გაერთიანდა ერი და მაშინაც ესე იყო, მე გულისხმობ იგივე ევროპული ორიენტაციის საკითხ ზოგადად, უკრაინის მხარდაჭერას, აი ეს საშინელი კანონის შაშან დამარცხებას და წელსაც უკვე ჩანს ქართული საზოგადოების პოზიცია ამაზე. Და ამ საკითხებში აი ასეთი ერთიანობა შეინიშნებოდა მაშინ. Კიდე შეიძლება კიდე მეტი, მაგრამ ის ერთი დღე გრძელდებოდა და ერთ სიტყვით ეს იყო როგორი აქცია, იცით, სადაც გამომჟღავდა მართლაც ეროვნული თვითშეგნება. Საზოგადოების შეიძლება ყოველთვის ეს არ ჩანს. Შეიძლება წლები გავიდეს ისე, რომ ზოგჯერ ძალიან ჩამკვდარი ჩანს საზოგადოება, მაგრამ დგება რაღაცა მომენტები, რომელიც წინასწარ ძნელია განსაზღვრა, როცა მართლაც ქართველი ერი ერთიანდება. Და აი ესეთი ერთსულოვნება იყო მაშინ. Studentebi axsenet saubris dasaqashi khautan tamar da amastan dakavshirebit minda kitkhot am protsesshi sakmao didi iqo studentebis roli ai rom gvitkhrat vin iqnen organizatorebi da amavdroulad rogori iqo professor masstavleblebis damokidebuleba organizatorebi vitsit ra ari me ar vitsnob qolas arbat arts vitsnob vitsi ro chvens khonda jgupi mashin magistris shekmili ki ara zogadat iqo eronuli mozdraobis iatakvesha jgupi disidenturi jgupits iqo da iatakveshats aseve iqo vitsi სხვა ადამიანები რომლებიც ნუ მე პოსტფაქტუმ გავიგე რომ ესეთ როგორ იყო, ისეთ მე არ ამგონია რაც მე ვიცი ყოველ შემთხვევაში რაღაც ერთი ორგანიზატორი ყავდა ამას, მე მგონი ამ ერთსულოვნებაში სხვადასხვა ჯგუფები მონაწილეობდნენ და რაც შეეხება მასწავლებლები თქვით არა, იცით აი წეხანას აღნიშნე რომ ისე იგრძნობოდა რომ ამ საკითხში ყველა ერთი იყო, ალბათ იყო რაღაცა გამონაკლისები ხა მე არ ვიცი, მაგრამ აი ესე იგრძნობოდა რომ ამაში იყო ერთიანობა.
Pregândele gând mă săhăti din calbatan tămâr. Rogor a pasept aie am tătumet aprilie să cartolă suahle istoriei. Ძალიან დადებითად ვაფასებ, იმიტომ რომ მართლაც ეს ერთი იმ იშვიათაგანი შემთხვევა იყო, როცაც ეს გამოსვლები ყოფილა ძალიან დიდი გამოსვლები მერეც მანამდე ალბათ ნაკლებად, მაგრამ იყო გამოსვლები, როცა საკითხი იდგა არა ვთქვა რაიმე სხვა საკითხები ან ძალაუფლებისთვის ბრძოლა რაღაცა ასეთი საკითხები კი არისო, ეს იყო მართლაც ბრძოლა აი ესეთი სასიცოცხლო ეროვნული პრობლემისთვის. Da, ძალიან დიდ ორგანიზებულობას ავლენდა, თვით ორგანიზებულობას მე ვიტყოდი. Ქართველიერი ამ შემთხვევაშიც წესრიგს, იქ არავითარი უწესრიგობა და ეს სხვა შორის სხვა შემთხვევებში შემინიშნია, არავითარი უწესრიგობა არ იყო, თვითონ არეგულირებდა ხალხი ამ წესრიგს. Თვითონ მე შეგნებული ჰქონდათ, რომ ერთმანეთს ეუბნებოდნენ ამ შევესწარი ასეთ დიალოგებს, რომ ჩვენ სხვა საკითხებიც გვაწუხებს, მართალია, მაგრამ აი ახლა უნდა ვიყოთ ამაზე კონცენტრირებული. Აი ესეთი განწყობა იყო. Რა მომენტებს გაიხსენებთ ყველაზე ცხადად, რა იყო განსაკუთრებით დასამახსოვრებელი თქვენთვის? Აი ერთ-ერთი ეს გითხარით, რომ აი ეს შეგნება არსებობდა, რომ ეხლა უნდა მიგვეღწი, აი მიზანმიმართულობა იყო. სხვათა შორის ქართულ საზოგადოებას, მაშინდელ ქართულ საზოგადოებას მით უმეტეს ნათლად ახსოვდა იგივე 9 მარტის საშინელი სისხლიანი ამბები 56 წლის და იცოდნენ, რომ ეს უსაფრთხო არ იყო ეს ამბავი, რაც ხდებოდა. Იცოდნენ, რომ რაღაცა ჯარის მოძრაობაც იყო შენიშნული უკანა მხარეს სადღაც. ესე იგი, მათ იცოდნენ, რომ შეიძლებოდა ეს შეიძლებოდა დამთავრებულიყო, ну, მათი სიცოცხლისთვის მოკლედ არსებობდა დიდი საფრთხე. Და წინა დღეებში, როდესაც კგბ დასდევდა მონაწილეებს და აქტიურ ხალხს, რაღაც გარკვეული ნაწილი თითქოს შიშითაც იყო შეპყრობილი, მაგრამ ხდება რაღაცა მომენტი, როცა საზოგადოება ამ შიშს ლახავს და სწორედ ესე მოხდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ იცოდნენ, რომ ეს არისკო იყო, ყველას გადაწყვეტილი ჰქონდა, რომ ამის დათმობა არ შეიძლება. Da, ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა გკითხოთ, სახელმწიფო ენა შევინარჩუნეთ, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რამდენად ვუფრთხილდებით მას დღეს რა კეთდება ქართული ენის შენარჩუნებისა და გავითარებისთვის? Ну, ალბათ იდეალური მდგომარეობა არ არის ამ ხრივ, მაგრამ და ზოგჯერ ანაცვლებენ ისეთ საკითხში უცხო სიტყვებს, სადაც არსებობს ქართული ანალოგი და ეს ზოგიერთი რამე მეტი ჩრობის შედეგად ან რაღაც ასეთი, მაგრამ რა თქმა უნდა ის ფაქტი, რომ მართალია ჩვენ არა ვართ არსებული მდგომარეობით, ზოგადად საქართველოში არსებული მდგომარეობით და მართველობით კმაყოფილი, ეს ბუნებრივია, მაგრამ რახან საქართველო დე იური არის დამოუკიდებელი, რა თქმა უნდა საფრთხე ნაკლებია, ვიდრე ვთქვათ, იყო მაშინ, როცა ის შეადგენდა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში შედიოდა.